Arts'ın yok ne o kadar sıma sahnesi. Yavuzkanasına karşı da Arthaus, da Arthaus. Vauf, ეს არის ტრაგედია ბარსელონასთვის. მაყურებელს უნდა ესმოდეს, რომ ბაიერნს არავინ არაფერს ერჩის პირიქით. პირადად ჩემი აზრით თავარი ფავორიტია ბაიერნი ამ ტურნირის, უბრალოდ მდგომარეობაა ისეთი, ხო? ცოტა ტრაგიკული აქეთ ამ ხარეს და ბაიერნს იდეაში არაფერში ჭირდება, თორემ რაზეა საუბარი, შეერგოს გადასარევი გოლია. და პირიქით უნდა დაიცვა ფერბლეს წესები, ხო? ბენფიკამ რა დააშავა? აკვე დავამატოთ, რომ ბენფიკასადმი მაგალითად სიმპათიები მაქვს უდიდეს ზოგადად ისტორიულად. ხო, ნუ აქ ნუ ხო ტერშტეგენის ბრალეულობაზეც გვიწევს საუბარი.